1991 წელს იმ დროინდელ მსოფლიოში არსებული ყველაზე დიდი იმპერია საბჭოთა კავშირი დაიშალა. იმპერიის ფარგლებში არსებულმა 15 რესპუბლიკამ დამოუკიდებლობა მოიპოვა. მათ შორის იყო საქართველო, რომელიც თავისუფლებისათვის 1988 წლიდან იბრძოდა. თუმცა იმ დღეს, როდესაც საბჭოთა კავშირის პრეზიდენტმა მიხეილ გორბაჩოვმა საბჭოთა სახელმწიფოს არსებობის შეწყვეტა აუწყა მსოფლიოს, საქართველოში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. ქვეყანა დამოუკიდებლობას ომსა და ქაოსში ჩაფლული შეხვდა. რესპუბლიკა ფაქტობრივად მთლიანად განადგურდა. ომის შემდეგ კრიმინალური ბანდების თარეშმა, ტოტალურმა კორუფციამ და განუკითხაობამ საქართველოს კიდევ დიდი ხნის განმავლობაში წელში გამართვის საშუალება არ მისცა. დღევანდელ ფილმში 90-იანი წლების პოლიტიკური და ეკონომიკური კატასტროფის შესახებ მოგითხრობთ. სად დაუშვა საქართველომ ყველაზე დიდი შეცდომა? რატომ აღმოჩნდა ქვეყანა ასეთ მძიმე მდგომარეობაში? დღეს იმ პერიოდის საქართველოს სირთულეებსა და შეცდომებზე ის ადამიანები ისაუბრებენ, ვისაც ქვეყნის ეკონომიკური ბერკეტები ებარათ. რომან გოცირიძე 1993 წელს საქართველოს ვიცე-პრემიერი იყო. მის სახელთანაა დაკავშირებული იმდროინდელი ეკონომიკური რეფორმები. როდესაც მე შევარმაცეს მოუყევი და მოთხარი რომ მას უნდა დაერეკა ელცინისათვის, მან თქვა რომ მას არ დაურეკავდა. მიხეილ ჯიბუტი, ეკონომიკის მინისტრი 1993 წელს, ეკონომიკური რეფორმების გუნდის წევრი. მოხდა შოკი. ყველაფერი გაჩერდა. აი ეს გავდა რაღაცნაირად აი საშინელების ფილმს. სად იქნებოდა საქართველო დღეს? მთავრობას მიუტევებელი შეცდომები რომ არ დაეშვა. ახლა თავისუფალი უნივერსიტეტის კლუბის წევრები ამის მოდელირებას მოახდენენ. ფაქტობრივად გამოდის, რომ ჩვენ დღეს ვიქნებოდით თურქეთის დონეზე. აი მარტო არ ყოფილიყო. ათასრასოთხმოცდაათი წლის ოქტომბერში საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში კომუნისტური პარტია დამარცხდა და ხელისუფლება ეროვნულ განმათავისუფლებელმა ძალებმა აიღეს ზვიად გამსახურდიას მეთაურობით. ისინი ამბობდნენ, რომ საქართველომ საბჭოთა კავშირი უნდა დატოვოს და მოუკიდებლობის იდეას ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა უჭერდა მხარს. სწორედ ამ ლოზუნგის წყალობით მოიპოვა გამსახურდიას გუნდმა პარლამენტში უმრავლესობა. 1990 წლისათვის საქართველო საშუალოდ განვითარებული ქვეყანა იყო და საბჭოთა კავშირის 15 რესპუბლიკას შორის მერვე ადგილს იკავებდა. მოქალაქეების დიდ ნაწილს ბანკებში ფინანსური დანაზოგი ჰქონდა. ოჯახების შემოსავალი სტაბილური იყო. საქართველო აწარმოებდა მანქანებს, გემებს, თვითმფრინავებს, მატარებლებს, ღვინოს, ჩაის. უმუშევრობა მინიმუმზე იყო დაყვანილი. 1989-90 წლებში საქართველო განვითარებით თურქეთს უსწრებდა. თუმცა საბჭოთა კავშირში არსებული ეკონომიკური ურთიერთობები უკვე იშლებოდა და ახალი რეალიები იკვეთებოდა. გამოწვევა იყო მთავარი, რომ ამის შემდეგ თუ როგორ უნდა ეცხოვრათ, არ იცოდა არავინ, არ არსებობდა არც ამის თეორია და არც ამის გამოცდილება. ანუ როგორ უნდა მომხდარიყო ტოტალიტარული, ცენტრალიზებული სახელმწიფოს გადასვლა საბაზრო ეკონომიკაზე, ამის ცოდნა არ არსებობდა და ეს იყო პირველი გამოწვევა. შენ ერთდაიმავე დროს უნდა გეკეთებინა და უნდა გესწავლა. ხელისუფლებამ გარდამავალი პერიოდი გამოაცხადა, რომ ახალ რეალობას უფრო მომზადებული შეხვედროდა.
უნდა მომზადებულიყო საკანონმდებლო ბაზა, რომელიც მომავალ ეკონომიკურ რეფორმებს დაედებოდა საფუძვლად. მას ერქვა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, მაგრამ ეს იყო კვაზი სახელმწიფო, რომელსაც ნუ აი როგორ წარმოვიდგინოთ, რომელსაც არც ერთი ინსტრუმენტი სახელმწიფოებრივი მას არ ჰქონდა. მას არ ყავდა ჯარი, მას არ ჰქონდა ფული, მას არ ჰქონდა საბანკო სისტემა, მას არ ჰქონდა ფინანსური სისტემა, მას არ ჰქონდა შიდა გამოცდილება მართლობის, მას არ ჰქონდა რეალური თვითმართველობა და უამრავი ელემენტარულად არც ჰქონდა, არც კომუნიკაციები არ ჰქონდა. 1991 წელი. გამსახურდიას მართლობა. ამ დროს საბჭოთა კავშირი ფორმალურად ჯერ კიდევ არსებობს. თუმცა გამსახურდიას ეკონომიკისათვის არ ძალიან. მთელი წლის განმავლობაში ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია. ქვეყნის განვითარებაზე მაშინდელ საქართველოში ინფანტილური წარმოდგენებია. პასუხისგებლობა კი ნული. ჩვენ ახლა საქართველოს ეკონომიკური განვითარების გრაფიკს ვადგენთ. სამი წელი ავიღეთ შესადარებლად. ეს არის 1990, 2003 და 2011. საქართველოს ბილანსს უნდა გეკითხავი. მაშინ რომ აი როგორ აპირებს საქართველოს ცხოვრებას. არავინ არ იტყოდა რომ როგორ და ჩვენ უნდა დავალაგოთ ქვეყანა, უნდა იყოს სიმშვიდე, უნდა იყოს სიწყნარე, უნდა იყოს კანონის უზენაესობა, უნდა იყოს არ უნდა იყოს კორუფცია და ქვეყანა დაიწყებს განვითარებას. ეს ის არის არ ხონდა ეს იდეა. ეს იდეა ხაც დაიწყო ბერს ხონდა რა რაღაც ასე. როგორ შეიძლება ასე უღარაფრო თათ უნდა განვითარდეს. ეგრე ვითარდებია და ეს უნდა უღარაფრო განვითარდა, ხო? იდეა იყო არა აი ბორჯომს გავიტანთ. ბორჯომს გადაიტანეთ, როგორ შეიძლება ხო განაგამდეს ბორჯო, რამდენი ბორჯომ უნდა გაიტანო, ხო? იმდენად ეს ბორჯომ რამდენი, ხო? აი რა აუ ჩვენი წყლები ჩვენ არ იცი ჩვენი წყლები გვაქვს, ან ჩვენი წყლებით მარტო ანუ იდეა იყო ძალიან პრიმიტიული რომ ქვეყანაში შეიძლება დაცანდო ხდებოდეს ჩვენ რაღაცა გვაქვს მიწაში ასაც ბოლში ჩავასხამთ და გავყიდეთ ანუ ნაკლებად რომ იმუშაოთ ნაკლებად დაალაგებულობა რომ იყოს მაგ იდეოლოგიის ხადია შეიძლება მართლა ქვეყანაში არეულობა ანუ მე რა არეულობა ჩვენ ბორჯომს ყიდით რაღაცებით 1991 წელს საქართველოს ეკონომიკა შემცირდა 19% იმავე წლის ბოლოს საქართველოში ორი მნიშვნელოვანი რამ მოხდა. 22 დეკემბერს თბილისში გამსახურდიას ოპოზიციამ ამბოხი მოაწყო. ქვეყანაში სამოქალაქო ომი დაიწყო. 15 დღიანი ომი ზვიად გამსახურდიას საქართველოდან გაქცევით დასრულდა. Я прекращаю свою деятельность на посту президента СССР. დეკემბერშივე მიხეილ გორბაჩოვი თანამდებობიდან გადადგა და საბჭოთა კავშირი დაიშალა. საბჭოთა კავშირის ნაცვლად შეიქმნა ახალი გაერთიანება დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობა. ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკები ახალ ურთიერთობაში გადადიოდნენ მოსკოვთან. თუმცა საქართველოში ეს ვერავინ გაიგო. 1991 წლის 22 დეკემბრიდან 2 წლის განმავლობაში საქართველოში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. ამის პარალელურად 1992 წლის 14 აგვისტოს აფხაზეთში კიდევ ერთი ომი დაიწყო. ხელისუფლება არსებობდა, არ არსებობდა სახელმწიფო. სახელმწიფო იყო მხოლოდ აი ფიქტიურად, იურიდიულად დეიური აღიარებული გაეროს მიერ და ზოგიერთ რაღაცა პერიოდში ისიც არისო, ხო? სახელმწიფო ყალიბდებოდა. კანონები არ არსებობდა, სისტემა არ არსებობდა. ეს იყო ტერიტორია, რომელსაც ისტორიულად ჰქონდა პრეტენზია, რომ უნდა აღედგინა ამ ტერიტორიაზე იყო ერი, რომელსაც ჰქონდა პრეტენზია, უნდა აღედგინა მისი სახელმწიფოებრიობა. 1992 წლის 7 მარტს, როდესაც ედუარდ შევარდნაძე საქართველოში ჩამოვიდა, მთელ ქვეყანაში შეიარაღებული ბანდები დათარეშობდნენ. შევარდნაძემ კოალიციური მთავრობა შექმნა, რომელსაც ჯერ თენგიზი გუა ჩაუდგა სათავეში. შემდეგ კი ოთარ ფაცაცია. პირველი სერიოზული ეკონომიკური რეფორმები, როდესაც დაიწყო, რა თქმა უნდა, ფონი იყო ძალიან ძიმე. ერთი სხვა მიდიოდა საომარი მოქმედებები აფხაზეთში, მეორე სხვა იყო სამოქალაქო ომი და ფაქტობრივად დასავლეთ საქართველოს ნაწილი მოწყვეტილი იყო მთელ საქართველოს. ამავე დროს ინგრეოდა საბჭოთა კავშირი და მოშლილი იყო ერთიანი ფინანსური სისტემა.
სამანთო ზონის გრევის პროცესი მიმდინარეობდა და საბანკო და საფინანსო არხები ფაქტობრივად პარალიზებული იყო და აი ამ კონტექსტში საჭირო იყო უსწრაფესი ზომების მიღება. Და სწორედ აი მაშინ დაიწყო პირველი რეფორმები, როდესაც რამდენიმე თვის განმავლობაში გადაედგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები, როგორც იყო იგივე მიწების კერძო საკუთრებაში გადაცემა პირველი ეტაპით თითო ჰექტარი მოსახლეობისათვის, ბინების გადაცემა, ფასების გათავისუფლება, ვინაიდან ფაქტობრივად საქონელი არ არსებობდა და პირველი საქონელი მაშინ გაშტა, როდესაც რეალური საბაზრო ფასები ჩამოყალიბდა. ეფექტური ეკონომიკური რეფორმების გატარება შეუძლებელი აღმოჩნდა. შევარდნაძის მთავრობა არ იყო ერთიანი გუნდი, არ იყო კომპეტენტური, ხოლო ჩინოვნიკების და მინისტრების უმრავლესობა უბრალოდ კორუმპირებული იყო. უამრავი ფაქტორები მოქმედებდა საქართველოს ეკონომიკაზე, საშინაო, საგარეო და ასე შემდეგ, თუმცა საშინაო ფაქტორებიდან ის და საგარეოლი ეს თაიგულია, დაუშვათ ეს შინააღმდეგობა ერთი, ის რომ მთავრობების შეცვლა მოხდა არაკონსტიტუციური გზით, არაარჩევნების გზით, ეს ანგრევს ეკონომიკას, იმიტომ იკარგება მემკვიდრეობითობა. შეთხოვაში ომი იყო მთავარი ფაქტორი, რამაც უკან დაღწია და ამ სამ წელს ქაჩავთ, ასე ვთქვათ, ბოლო 20 წელი. სომხეთში თუ იყო ომი? მაშინ ანუ სომხეთში აზერბაიჯანში შევიდა წერტეს. სომხეთში. ანუ ომი მთავარი არ იყო ამ შემთხვევაში. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იყო. არა, ეხა ომი კარგი ეკონომიკას რო არ წაადგება ეს რაღაც რადიკალურად კენსენების გარდა არამედ არის ძახესაც არა. ომი წაადგება ეკონომიკას მარტივი ძახიან, მაგრამ აქვია რეალურად. საქართველოს სულ რამდენიმე თვეში გაუსაძლის სიღატაკეში აღმოჩნდა. თითქმის ყველა საწარმომ შეწყვიტა მუშაობა. პურზე უსაშველო რიგები. ზამთარში სიცივე და უშუქობა. უმუშევრობა. უფულობა და სიღატაკე. კრიმინალური ბანდების თარეში და ომი. ეს 90-იანი წლების საქართველოა. მოხდა კოლაფსი, ანუ მოხდა შოკი. ყველაფერი გაჩერდა. აი ეს გავდა რაღაცნაირად აი საშინელების ფილმს, რომლის ახსნა ძალიან ღრმა ანალიზის გარეშე შეუძლებელია, თუმცა ეს ემპირიულად ნამდვილად ასე იყო გამოწვეული და გამოწვეული იყო იმპერიის, ანუ ეკონომიკური გაჩერება, ეკონომიკური კრახი გამოწვეული იყო პოლიტიკური მიზეზებით. ამიტომ ძალიან ძნელი იყო ის ადამიანებისათვის აღსათქმელად და უცებ შეიცვალა თამაშის წესები. უცებ ნარდის ნაცვლად უნდა ეთამაშათ ჭადრაკი. და რომლის თამაში არავინ არ იცოდა. და თუ არ ითამაშებდი და პირველ სულას არ გააკეთებდი ჭადრაკის, ეს ყველაფერი ამოძრავება ამის არ მოხდებოდა და აკეთა პირველი ბიძგის პრობლემა. მოსახლეობის ნაწილი მასიურად ტოვებდა ქალაქს და სოფლად მიემგზავრებოდა, რათა სარჩო საბადებელი საკუთარი ხელით მოიყვანო. აქტუალურად ჩვენ ვიღეთ ქვეყანა, სადაც არაფერი აღარ არის, ანუ არის სახლები, სახლებში ცხოვრობს ხალხი, მაგრამ მეტი არაფერი აღარ არის. აი წარმოიდგინე უდაბნოში, რომ უდაბნოში აშენოთ ქალაქი. უდაბნოში არა რაღაც, აი ველზე. აშენოთ ქალაქი, საზოგადოებრივი ხალხი არის, მაგრამ მეტი არაფერი არ არის. არაფერი სერვისები, წარმოება არაფერი აღარ არის. ხო? ცხადი იყო. ან ფაქტობრივად ჩვენ ქვეყანა რომელიც ვიყავით საშუალო განვითარების ზონის იმ დროისათვის, საშუალო განვითარების ზონის ჩვენ ჩამოვედით ყველაზე ღარები აფრიკული ქვეყნების ზონაზე. საქართველო და ტაჯიკეთმა დაამყარეს მსოფლიო რეკორდი ეკონომიკის ვარდნაში. უკიდურეს სიღარებემდე ჩამოვიდა საქართველო. ანუ ჩვენზე ღარები ქვეყანა მაშინ ალბათ იყო, ну, არ ვიცი, შეიძლება 10-ამდე ქვეყანა იყო ჩვენზე ღარები. აფრიკის ქვეყნებიც იყო. აფრიკის ქვეყნები შეიძლება რაღაც ნეპალი იყო ჩვენზე ღარები, ბუტანი და ზაირი. 1992 წელი. საქართველოს ეკონომიკა 44%-ით შემცირდა. ეს სრული კატასტროფა იყო. თუმცა ეს ყველაფერი არ იყო. ქვეყნის მოსახლეობას არნახული გაღატაკება ელოდა და ეს 1993 წელს მოხდა.
ამის მიზეზი კი მთავრობის არასწორი ფულად საკრედიტო პოლიტიკა გახდა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 1992-93 წლებში საქართველო სამონეტო ზონაში რჩებოდა. იქიდან იღებდა ქვეყანა ფულს. ამასთანავე რუსეთი ცდილობდა საქართველო კიდევ უფრო დაესუსტებინა, რათა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში შეეყვანა. რუსული სპეცსამსახურების პროვოცირებით დაიწყო სამოქალაქო ომი. აფხაზეთის ომშიც რუსეთი სეპარატისტულ მოძრაობას უჭერდა მხარს. 1993 წელს კი რუსეთმა საქართველოს ფულის მიწოდება შეუწყვიტა. 8 თვის განმავლობაში არ დარიგებულა ხელფასი, არ გაცემულა პენსია. სახელმწიფოს მეთაურის ედუარდ შევარდნაძის დავალებით რომან გოცირიძე მოსკოვში მოლაპარაკებებზე გაემგზავრა. მაშინ საქართველო ერთადერთი ქვეყანა იყო, რომელსაც რუსეთი არ აძლევდა ამ თავის კუთვნილ თანხას. და ესეთი უცნაური პასუხი მივიღე, რომ აი რომ დაბრუნდებით დაურეკო შევარდნაძემ ელცინს და ეტყვის თუ რა რუსია საქმე. ხოლო შემდეგ უკვე არაფორმალურად მითხრა, რომ ელცინი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში მოგცემთ ამ თანხას, თუ კი საქართველო დათანხმდება გუმისთაზე რუსული ჯარების ჩაყენებას. მაშინ საომარი მოქმედებები მიდიოდა აფხაზეთში. და როდესაც მე შევარდნაძეს მოუყევი და მოთხარი, რომ მას უნდა დაერეკა ელცინისათვის, მან თქვა, რომ მას არ დაურეკავდა. საქართველოს სამონეტო ზონიდან გამოაძევეს. ქვეყანამ დროებითი ვალუტა, კუპონი შემოიღო. როდესაც ჩვენ იმ პერიოდში უნდა გავწევლიანებულიყავით საავადმყოფო ფონდში და მსოფლიო ბანკში, საწყისი შესატანი თანხა იყო პროცედურებისათვის $1,000,000. და ჩვენ არ ჰქონდა $1,000,000 საავადმყოფო ფონდში შესატანად და ასევე $1,000,000 მსოფლიო ბანკში შესატანად, რათა დაწყებულიყო გაწევლიანების პროცესი და ეს გვასესხა ჰოლანდიის მთავრობამ. და შემდეგ უკვე ეს თანხა ჩამოგვაჭრეს ბაჩუკეს, ასე ვთქვათ. ანუ $1,000,000 კი არ ჰქონდა ქვეყანას უცხოური ვალუტის რეზერვების საკითხი. სხვაშორის დღეს $3 მილიარდია მხოლოდ ჩვენი ეროვნული ბანკის საერთაშორისო რეზერვები. და აი ასეთ ფონზე უკვე ქვეყანა იძულებული იყო, რომ შემოეტანა საკუთარი ვალუტა, რომელსაც აი ესე კუპონს ეძახდნენ. და აი აქ საქართველოს მთავრობამ მიუტევებელი შეცდომა დაუშვა. ეროვნულმა ბანკმა უზარმაზარი კრედიტების გაცემა დაიწყო და ამისათვის დიდი რაოდენობით ფულის მასა დაბეჭდეს. ასეთმა ნაბიჯმა კუპონის არნახული გაუფასურება გამოიწვია. შეიძლება ხო თუ არა აი რამოდენიმე პროფესიონალ კაცს მთავრობაში გამოესწორებინა ეგ სიტუაცია, თუნდაც ეროვნული ბანკის შემთხვევაში. მაგრამ პროფესიონალიზმი არ ჯერ მას პატრიოტიზმი ჯერ. და აი პროფესიონალიზმი რომ აი ხა ფული რომ უნდა ბეჭდო, მაგას ახლა შუაში ხა პროფესიონალიზმი. აი მაგალითად ავიღოთ რომ ხო ხო ცნობილია რომ არ უნდა ბეჭდო. ეროვნული ბანკი ბეჭდავდა ფულს, ნუ ამ მთავრობის გავლენით. შემდგომში როცა პროკურატურაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტ თვალიშვილი დაიბარეს, ანუ ეს არის წმინდა არაპროფესიონალიზმი, ადამიანი არ აწარმოებდა არანაირ კვლევას, ეროვნული ბანკი არანაირ კვლევას არ აწარმოებდა და თუ სად მიდიოდა ეს კრედიტები გაცემული ფულები, თვალიშვილი თქვა, რომ ეხლა რა კვლევა მაგას? არ უნდა გაიგეთ ვერ. ანუ პროფესიონალიზმი არაფერს შუაში არ არის. ანუ ზოგადად შუაში, მაგრამ ეგარ ყველა თავი არის. ანუ შევა პროფესიონალი იყო და არაბატონს. ანუ აი მაგალითად გაცემული კრედიტები ჩემ დავთარში მაქვს ჩაწერილი ყველაფერი, ანუ თავის ჟურნალში, ანუ ყველაფერი. ანუ როგორ უნდა კომპიუტერზე რა და უკეთესი მდგომარეობა იქნება საქართველოში. არ ვიცი. მაგრამ ეს მე დაბრუნდა რომ არა. ანუ მე მეორეა ვინ დანიშნა, რა თუ დანიშნეს, ანუ ეს ხო თავის ხო დაინიშნა თავის თავი არა? მაგაცმა. კონებულა. ალბათ. ხოდა აი კიდევ ეს რომელიც დანიშნა ესე ის ვინც დანიშნა ის რაზე ფიქრობდა პროფესორის დეპარტიოსნებას ანუ ეს განსახლებით რომ ეროვნულ ბანკში უნდა იყოს ადამიანი რომელსაც როგორც ნუ ესმის რომ არ უნდა დაბეჭდეს ფული მაგრამ ის რომელიც დანიშნა ეგეთი ადამიანი რომელსაც არ ესმოდა სახელმწიფო მეთაურის ნებართვით ეროვნული ბანკი მილიარდებს გასცემდა თანხის მიღებისთანავე ფლობელი იმავე დღეს კუპონს ამერიკულ დოლარში გადაახურდავებდა. ამის შემდეგ კომპანიას მხოლოდ ის დარჩენოდა კუპონის კურსის გაუფასურებას დალოდებოდა.
რამდენიმე თვის წინ მაგიდან გამოტანილ თანხას, რომელიც კურსით მილიონ დოლარს შეადგენდა, რამდენიმე თვეში უკან ისევ კუპონით აბრუნებდა. Ოღონდ მისი კურსი სავარაუდოდ უკვე 1000 დოლარზე თუ იქნებოდა. Ამ მარტივი ოპერაციით თანხის ფლობელი მილიონერი ხდებოდა. ამ სიაში აღმოჩნდა იმდროინდელი საქართველოს ელიტა. ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ნაღები, არა მარტო პოლიტიკური ელიტა, არამედ საზოგადოებრივი ელიტა. წერლები, სხვადასხვა იდეოლოგიური, ასე ვთქვათ, მანქანის შემადგენელი ნაწილები და არა მარტო დეპუტატები, ან მთავრობის წევრები, ან ჩინოვნიკები. ეს იყო საზოგადოება, რომელიც ღებულობდა ხელისუფლებისაგან გარკვეულ, ასე ვთქვათ, საჩუქარს, შეღავათს, რათა შემდეგ უკვე მას მომსახურებოდა იდეოლოგიურად. ეს ფულად საკრედიტო პოლიტიკა აღმოჩნდა ყველაზე დამანგრეველი ქვეყნისთვის. კუპონის გაუფასურების გამო თვიური ჯამაგირი 1 დოლარსაც არ აღემატებოდა. 1993-94 წლები საქართველოსთვის ნამდვილ ჯოჯოხეთად იქცა. ჰიპერინფლაციამ საბოლოოდ დაამსხვრია ქართული ეკონომიკა და მოსახლეობის უკიდურესი გაღატაკება გამოიწვია. ქვეყნის ელიტამ მოსახლეობა პირწმინდად გაძარცვა. 1993 წელს ეკონომიკა კიდევ 28%-ით შემცირდა, ხოლო 94-ში 8%-ით და ვარდნის უკიდურეს ზღვარს მიაღწია. საქართველო გაკოტრდა. შევეცდები დაგიბრუნოთ, რის დაბრუნებაც შეიძლება. ეს კომისია მამაკიეთ რა. დაბრუნდებათ. აი ორიერე. აი რამოდენიმე კაცი შევეცდები. უღრიალებ. სამართალდამცველებს გაცემული კრედიტები მხოლოდ მაშინ გაახსენდათ, როდესაც ოპოზიციამ ედუარდ შევარდნაძის საწინააღმდეგო აქციები დაიწყო. პოლიცია მათ წინააღმდეგ კომპრომატების ძიებას შეუდგა და ამისათვის კრედიტების გაცემის კანონიერების შესწავლა გადაწყვიტა. ეროვნული ბანკის უკვე ყოფილი პრეზიდენტი დემურდვალიშვილი პოლიციაში დაიბარეს. დვალიშვილს თან ჰქონდა ჟურნალი, სადაც დეტალურად იყო გაწერილი, ვის რამდენი თანხა ჰქონდა გატანილი. რეკომენდატორების გვარებიც ყველას მიწერილი ჰქონდა. ჟურნალი პოლიციაში დარჩა. დემურდვალიშვილი, როგორც კი დაკითხვის ოთახიდან გამოვიდა, დერეფანში გასროლა გაესმა. ოფიციალური ვერსიით მან თავი მოიკლა. აღმოჩნდა, რომ ოპოზიციის გარდა გაცილებით და ძირითად ისიის ნაწილი იყო იმდროინდელი ხელისუფლების ელიტა და მისი მხარდამჭერები. და იგი მიხვდა, რომ ამით ფაქტობრივად მთელი იმდროინდელი ხელისუფლების მანკიერი მხარე გამოამზეურა და ბუნებრივი ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა ფსიქოლოგიური ადამიანისათვის. სამწუხაროდ ეს გახდა იმდროინდელი საზოგადოების და პოლიტიკური ელიტის ესეთი ხარბი მოთხოვნელებების სხვაპლი. ქვეყანაში ეკონომიკის განვითარება მხოლოდ 1995 წლიდან დაიწყო. სად იქნებოდა დღეს საქართველო, რომ არა 90-იანი წლების 4-წლიანი ანარქია? თავისუფალი უნივერსიტეტის კლუბის წევრებმა ამის რამდენიმე მოდელი შეიმუშავეს. ხო, ეს არის მსოფლიო ბანკის მონაცემები, საერთაშორისო მონეტარული ფონდის მონაცემები, სადაც არის დავუშვათ 90 წლის მონაცემები, საქართველო რამდენად მდიდარი იყო, ანუ რიგითი ქართველი როგორ ცხოვრობდა, ხო? და დავიწყეთ, დავუშვათ, ავიღეთ ესტონეთის პროცენტული ზრდები ეკონომიკაში, ანუ როგორ იზრდებოდა ესტონეთში 90-დან ეკონომიკა პროცენტულად.
და მივაბით ეს ჩვენ საწყის ნიშნულს. ეს იყო დაუშვათ 90 წლიდან. Და ნახეთ, ანუ შეგვიძლია ნახოთ რომ ჩვენ რომ წავსულიყავთ ისე როგორც ეს ესტონეთმა შეძლდა, ანუ თუ ეს შეძლო, ეს ჩვენ შეგვიძლია რომ გავკეთებინა. ანუ როგორც ესტონეთი ყოველ წელს იზრდებოდა, ისე რომ გავზრდილიყავით იმავე წელს. ანუ თუ არ იზრდებოდა, არ გავზრდილიყავით ასე რომ. ანუ გადმოვიტანეთ ზუსტად იმათ მივაბით იმათ იმონაცებები ჩვენ. ანუ ვიდეში ესტონეთის რეალობა რაც გამოუვიდა და რაც შეძლეს, ეგ პირდაპირ მივაბით უბრალოდ ქვეყანას რომელსაც ჩვენ ვცხოვრობთ. უბრალოდ განსხვავება იყო სასტარტო პოზიცია ჩვენი და მათი. თუ საქართველო ესტონური მოდელით განვითარდებოდა, დღეს ჩვენი ქვეყანა განვითარებით თურქეთის თანაბარი იქნებოდა. თუმცა გაცილებით საინტერესოა ის მოდელი, რომლითაც საქართველო 1995 წლიდან ვითარდება. მე აღმოჩნდა რომ ჩვენ ის ვარდა არ ხონდა და უბრალოდ ვარ ხონდა ვარდა. და მე რო გავზრდილიყავით, ანუ რაც იყო 1990 წელს, იგი იყო 91-ში, 92-ში, 93-ში, ანუ ფაქტურად სტაგნაცია ქონდა. არიზდება ქვეყანა. რაც ცუდი ნიშანია ზოგადად, ხო? და მე გავზრდილიყავით როგორც ვიზრდებოდით მე, ანუ არ როგორც ესტუდენტი, არ როგორც აი როგორც საქართველოს იზრდებოდა ფაქტურად. დღეს ვიქნებოდით ფაქტურად პოლონეთზე უფრო მდიდარი. იმ შემთხვევაში თუ საქართველო 1990 წლიდან ისე განვითარდებოდა როგორც ვითარდება 2004 წლიდან, ახლა ცხოვრების დონით იაპონიას ოდნა უნდა ჩამორჩებოდეს. ეს კი ჩინური მაგალითია. აი ეს 4 წელი რო არა ჩვენ სოფლიოს ვერ ყანას უფრო კარგად გამთარდებოდით დღეს. იმიტომ რომ არაფერი აქ ჯადოსნური არ არის იმაში, არ არის საჯარო ლაპარაკი ჩვენ როგორ ესტონელებსნაირად როგორ გამთარდებით, აი ესტონელები არიან, ჩინელები არიან და საქართველოს ქართველები ხო ვიდარიან ქართველები. იმიტომ რომ აქ ცხადია რომ ჩვენ უბრალოდ აი 4 წელი ვერ ხონდა დანარჩენი გამთარება რო ყოფილიყო როგორც არის საქართველოსში იყო ისტორიულად სხვანაირი კი არა საქართველოსში. ჩვენ დღეს ვიქნებოდით აგერ ძალიან კაფეა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის ჩვენი სიმძიმით. ჩვენ გვქნებოდა 20 ჯერ მეტი პენსიები, ჩვენ გვქნებოდა 20 ჯერ მეტი ხელფასები, ჩვენ ვიცხოვრობთ საკმაოდ 20 ჯერ უფრო კარგად. დღეს ავიღეთ 100 ლარი საშუალო პენსია და პირდაპირ გავამრავლეთ ეს იმ პროცენტულ სხვა პროცენტულ ზრდაზე, რითაც იზრდებოდა მაგალითად ჩინეთი. და ეს გამოვიდა რომ თუ ჩინეთისნაირად გავიზრდებოდით საშუალო პენსია დღეს პენსიონერს ექნებოდა 921 ლარი და ეს არის ძალიან დიდი განსხვავება ხედავთ თქვენ. ის საინტერესო ანუ მაინც ანუ ქართულ რეალობაში რაც ჩვენ შევძელით და ის შეგვიძლია რაც რეალურად ისტორიული ფაქტებია ხო ანუ 1990-91 წლების ეს რო ვარდნა რო დავივიწყოთ და ის ცუდი რამეები რაც მონეტარული პოლიტიკით გავატარეთ ხო გამოდის რომ ანუ ძალიან ახლოს არის იმაჩვენებელთან რაც 2003-2011-ის პერიოდში შევძელით ხო და 90-დან როა ესეთი ტემპები წამოსულიყავით რაც ერთვარიანტში 2003-2011-ში ქონდა მეორე მხრივ 90-94 წლების დაიწყებით იქნება ნუ 500-ის ხო 5 ჯერ მეტი ხო 5 ჯერ მეტი პენსია ვიდრე დღეს არის რაც შეიძლება მაგალითად იგივე თურქეთის მაგალითი რომ განვიხილოთ, სავარაუდოდ ჩვენი დათვლით პენსია უნდა ყოფილიყო 175 ლარი და ესტონეთთან მიმართებაში 150 ლარი. 50% ეკონომიკის და ჯამური არის ისაც ჩვენ 2004 წლიდან 2012-მდე მივიღეთ. ხო? ანუ ერთი ამნაირი პერიოდი დაემატებოდა საქართველოს ეკონომიკურ ისტორიას. ამნაირად კარგად იქნებოდა. ეხლა იქ არ უბრალოდ ამაგრებს სერია, ნერვებაშიც გარშევე რო ამ ქცევამ ანუ აი ეროვნულ ბანკს ვერ მოუარა ქვეყანამ საზოგადოებამ და გაგიდა ფაქტურად აი რამდენი წელი გამოდა 7 წელი 8 წელი ხო ათას ხრას 91-94 წლებში საქართველოს სულ ცოტა 10 წლით დაიხია უკან ეს 4 წელი საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ფურცელია.
გამოუყენებელი შესაძლებლობების ქვეყანა 90-იან წლების საქართველო. ანუ მაქსიმალურად მაინც ვერ გამოიყენა ის, რაც შეიძლება გამოიყენებინა. ჩვენი ისტორიული ადგილი სოფლიოს ეკონომიკურ რუხაზე არის არა ჩვენი დღევანდელი ადგილი, არამედ პირველ უფრო განთავისუფლებული ქვეყნის ადგილი. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმის ის, რომ ჩვენი ეკონომიკა იზრდებოდეს მუდამ. და ამ შემთხვევაში ჩვენ დავბრუნდებით იქ, სადაც უნდა ვიყოთ. ანუ განთავისუფლებული ქვეყნების ადგილას. საქართველოში ფაქტობრივად არ იყო მზად მართველი ელიტა, რომელსაც შეეძლო კვალიფიციურად გაძღომოდა ქვეყანას და ის მოულოდნელი საჩუქარი, რომელიც საბჭოთა კავშირის დაშლას მოყვა დამოუკიდებლობის სახით, საქართველოსთვის მძიმე სატარებელი ტვირთი აღმოჩნდა.